Amir. Rakaus tsali. Es 2-ზე ჩამოდის 3-ის დება. What the fuck? Ау, აქ ძალიან ჭედავს, უდაბნოში გადავიდეთ, რა გთხო? ჩვენ ძველ ადგილზე. დანახოთ. აი, აქ რა სიზავს ჩვენი. ლუკა გეიტს. ეს მანქანა არის მიწისთვის. ან შეიძლება გამასწროთ, ზაზე რა. არა, რაღაცა აქვს ჩართული. რაღაცა გიყენია მომთანას. არა, ძმავან ჯერა შანსი არა. მაშინ მე მიჭედავს და შენ დადიხარ სტრაფად. აი, ახალი ჩამოვარდე. ადრე ვერ მისტრებდი, ახლა როგორ მასტრებ? მოდი ძმაო. 3 1 მეჯახი ლოდ შენ დამეჯახი და კიდე მე ე რა დახვე აი შენ მაგედან წამოდი მიახედან და ერთმანეთ შევეჯახოთ აბა დავაი 1 2 3 მოდი შეფასება. აუ გადავაყირავ მე მეგონი. მოდი აბა. ეგრე არიან ძმაო. ცხვირი დაიღונה ჩემი მანქანა. შენსაც კაპოტი არის. ხა დრიფტი. აუ რა დრიფტავს ბიბიანა. სად გაუძერი ჩი. ვეცადე, მაგრამ მაინც დაგეჯახა. ო როგორ ცურავ ბიჭი. ჩემი კა. ო რა შევერჭე ხალ ხო? გავეჭე. აბა მარტო ბიჭო. ხო რა იყო რა გატირებს თქო. რა ხატი ვარ ხო ხო. ხდება ხომ ვის არ დაჯახებია მართლა. ჩაუტე საყვი გას. შენზე მაგრა ჩემი დრიფტა აქვს, თან არაფერი აყენი. ახოთ. მოდი ქიშა. მოდი. მოდი. მოდი რა შეგელია. და უატრიალე. ახე რა ვიდრიფტავ ახლა ჩემი. მოდი. მოდი შემეჯიბრე ბიჭო.
160 დადის, მეტი არა ახლა სიჩქარე. მოდი, მოდი, მოდი! გავაძრე იმენას ბაგაჯენიკი. ბაგაჯენიცა. ო! აა და რა მაგარი მანევრი იქნებოდა, ეხარ ვარ დაბჯახებიყავით ერთმა. ჩემი გზა არის. შეიძლება გრო გაძრა და ახალი დააყენო. აუ. ის დაეჯახე ბიჭო. გაგ გაძრობ ტყავს ბიჭო. ჩიტო გამოიარე. საიდან ვახეთ ფოტო? არა ხვდება ამ ჩემ. Как-то вот, ну, вот, чем не состругала-то, а? Ну, бум. Вот, ну, бичи-то, что-то. О, парень, обижу. Ритхар, не собираем, бля.